Am წუთებში გამარჯვების კოალიციის ლიდერები ქუთაისში ქალაქის განვითარების გეგმასთან დაკავშირებით მოქალაქეებს ხვდებიან გთავაზობთ პირდაპირ ეთერს ქუთაისიდან. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ძალიან მიხარია, რომ დღეს აქ ვარ, თქვენთან ერთად ვარ. Სწორედ ქუთაისში ვარ, ჩემთვის ძალიან ძვირფასია იმერეთი, დედა მყავს იმერელი, ძალიან ბევრი ბედნიერი ბავშვობა მაქვს გატარებული ბავშვობის ზაფხული სოფელში, იმერეთში, მაგრამ ახლა ხედავთ, რომ იმერეთში სოფლები იცლება და არა მხოლოდ იმერეთში. პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონში სოფლები, ქალაქები, მთლიანად რეგიონები იცლება. რატომ? იმიტომ, რომ დღეს ეკონომიკა მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ ივანიშვილის და მისი კლანის სასარგებლოდ და დღეს ადამიანებს უწევთ წასვლა საზღვარგარეთ უკეთესი მომავლის საძიებლად. აი ეს რეალობა, ჩვენ აუცილებლად ერთად უნდა შევცვალოთ. მხოლოდ 2021 წელს 30,000-მა საქართველოს მოქალაქემ ევროკავშირის ქვეყნებში მოითხოვა თავშესაფარი. 100,000 ადამიანი წავიდა საქართველოდან მხოლოდ 2021-22 წლებში. და რამდენი ადამიანია წასული იმერეთიდან, ქუთაისიდან? აი მე მინდა თქვენ გკითხოთ, იცნობთ თუ არა ერთ ოჯახს მაინც, საიდანაც ერთი ოჯახის წევრი მაინც წასულია საზღვარგარეთ? მე ვიცნობ მაგალითად ასეთ ოჯახს და მე თქვენგანაც მინდა ვნახო, დავინახო თქვენ მანიშნოთ, იცნობთ თუ არა ოჯახებს, როდესაც ადამიანები, ოჯახის წევრები, დედები, მამები, შვილები მიდიან იმისთვის, რომ ელემენტარული საკვები ქონდეთ ბავშვებს და არ შეოდეთ სკოლაში. აი ეს რეალობა უნდა შევცვალოთ, უნდა დავაბრუნოთ ემიგრანტები საქართველოში და დედებს არ უნდა ჰქონდეთ ასეთი მძიმე არჩევანი გასაკეთებელი ყოველდღიურად. ასევე, რა თქმა უნდა, ქუთაის მართლაც ძალიან განსაკუთრებული ადგილი აქვს ჩვენს გულში და მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნის ძალიან ნათელ მომავალში, ევროპულ მომავალში მათ შორის. ქუთაის უნდა აუცილებლად დაუბრუნდეს საპარლამენტო ქალაქის სტატუსი. ასევე აუცილებლად ჩვენ ქუთაისის აეროპორტი უნდა განვავითაროთ და უნდა გავზარდოთ. თქვენ გახსოვთ, როდესაც ეს იდეა დაიბადა თავის დროზე, როგორ ქილიკი საუბრობდა ამაზე ივანიშვილი და მისი გარემოცვა. ახლა კი თავს იწონებენ ქუთაისის აეროპორტი თითქოს და ეს მათი იდეა იყო. მაშინ კი გამოძიებაც დაიწყეს, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ წარსულზე, ჩვენ მხოლოდ მომავალზე უნდა ვიფიქროთ. ჩვენ მომავალში უნდა გავიხედოთ, ქუთაისის აეროპორტი აუცილებლად უნდა გაიზარდოთ, ქუთაისი უნდა გახდეს IT ტექნოლოგიებისთვის მოწინავე ქალაქი, ქუთაის ეს ისტორიული როლიც ჰქონდა და ახლა რა თქმა უნდა სამომავლოდ შეუძლია ეს როლი ნამდვილად გამოიყენოს და ეს შექმნის ძალიან ბევრ მაღალანაზღაურებად ღირსეულ სამუშაო ადგილს იმისთვის, რომ ქუთაისელები იყვნენ აქ, არ მიდიოდნენ საზღვარგარეთ და აქ იყოს სწორედ დიდი შანსი და პოტენციალი თქვენთვის, თითოეული ქუთაისელისთვის, ბავშვებისთვის, ყველასთვის იმისთვის, რომ ქუთაისი მართლაც იყოს რეგიონის ცენტრი და განვითარების ცენტრი ჩვენი ქვეყნისთვის და მთელი რეგიონისთვის. მოგესალმებით, მადლობა თინა. მოგესალმებით პირველ რიგში ქუთაისლებს, ჩემი უსაყვარლესი ქალაქის წარმომადგენლებს. მოგესალმებით მთლიანად იმერეთს, სულს და გულს საქართველოსი და მივესალმები აქედან მთელ საქართველოს პირველ რიგში და გამარჯვება ჩვენია და ქართველი ხალხის არის, ამაში დარწმუნებული ვარ რა. გუშინ მიუნხენში შეიკრიბა მთელი მსოფლიოს ლიდერები და შეიკრიბა ყველა მსხვილი კომპანიის წარმომადგენლები. აი და ეძებდნენ კომპანიები, ეძებენ საჩადონ ინვესტიცია. დიდი ქვეყნების, ასე ვთქვათ, ევროპული ლიდერები საუბრობდნენ რაზე, ევროკავშირის გაფართოებაზე, საქართველო როგორ მიიღონ დაჩქარებული წესი ევროკავშირში. თუ იცით, რა გააკეთა ივანიშვილის პარტიამ ამ დიდ შეკრებასთან მიმართებაში? ბოიკოტი გამოუცხადა ხალხი. ანუ ევროპას ბოიკოტი გამოუცხადა, ევროპულ და ამერიკულ ინვესტიციებს ბოიკოტი გამოუცხადა, სამაგიეროდ ვისი ინტერესები დაიცვა? ივანიშვილის პარტიამ დაიცვა ივანიშვილის ინტერესები. აი ეს არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, უკუღმართი სიტუაცია, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. ჩვენ გვყავს დღეს ივანიშვილის პარტია ხელისუფლებაში, რომლისთვისაც ივანიშვილია უპირველეს ყოვლისა და არა სამშობლო. რომლისთვისაც თავისი ჯგუფი ამნიშვნელოვანი და არა ის ადამიანები, ვინც ქვეყნიდან წავიდა და სამუშაო ადგილს ეძებს. აი ქუთაისში ვართ ეხლა. მე აი კითხვა უნდა დაუსვა აქედან ივანიშვილს და მთელი ივანიშვილის პარტიას.
რა დაგიშავოთ ქუთაისმა რა? აი მართლა რა დაგიშავოთ ქუთაისმა? აი მართლა ხანდახან ეს კითხვა მაქვს რა, რომ ბიჭო, პარლამენტის დედაქალაქის სტატუსი წაართვით დახურე ეს შენობა, ხო? არაფერი ქვაქვაზე არ დაგიდია, არ გაგიკეთებია. გელათი, რომელიც არის საქართველოს, რა ვიცი მე, ისტორიის სიმბოლო, ერთიანი საქართველოს სიმბოლო, დავით აღმაშენებელი, ყველაფერი აქედან დაიწყო. ასე უდიერად ეპყრობით და ეხა კობახიძე იყო მოსული პარლამენტში და ამდენი წლის მერე თქვა, რომ დავინტერესდებიო გელათის, ანუ ადამიანი არის პრემიერ-მინისტრი, პრემიერ-მინისტრა დანიშნეს, აირჩიეს, მიმანიშულმა გაამწესა ადამიანი, რომელმაც თურმე გელათის პრობლემით ეხლა დაინტერესდება. მისი პარტიის რომლის თავმჯდომარეს არის, არ მართავს ამ ქვეყანას. და გაივლი ეხა ქუთაისში, ულამაზესი ძველი ქალაქი, რამე გააფართოვ, ეს გააკეთეს? არაფერი. ულამაზესი ხალხი თავისი საოცარი კულტურით გამორჩეული, ასე ვთქვათ, კულტურით, რომელიც საზრდოა მთელი საქართველოსი, რა უქნეს ადამიანებს გააქციეს ქვეყნიდან. აი, ქუთაისში ნახავ ყველას დიდ უსამართლობას, რომ მშობლები, რომლებმაც საპენსიო ასაკს მიაღწიეს, დაბრუნდნენ ემიგრაციიდან და ახლა მათი შვილები წავიდნენ ემიგრაციაში. ახლა შვილიშვილები იზრდებიან მშობლების გარეშე. ემიგრაციების თაობებია ქუთაისის.